აი ეს ქოცური ისტმენ ბლიშმენტი რო ეტენება განსაკუთრებით ამ ბერას და ბერას გამოჩენას და ბერას ლანდი რო რაღაცა მიწას დაენათება და იმ ზად რო არიან რა, აი ჯერ სანამ ლანდი მიწას დაეშვებოდეს, მანამდე რო გაუწვნენ ბერას ყერებ ქვეშ და აკოცონ იქ და რაღაც. ბიჭო, თქვენ გამპრავებლებო, პროჭებო. აი ეს ტრიტ რო ყავდა ეს ღარიბაშვილი და ღარიბ ძმაო და იქ ამას ჩააჯმევიე და იმას თავზე დააფსი და იმას თავზე დააჯვიზ რო უძახო და ეხლა სად არის ის თქვენი ოქროს ბიჭი, რატო არა აქვს ბერასთან ურთიერთობა, ბერა დედიკოს მცველი, მთელმა საქართველომ დედის არღანი აგინა თავზე მაგის კაცობას და მაგის ადამიანურობას. რატო არ გამოდიხართ ეხლა და რატო არ ხსნით ამას აი თქვენებურად რა ქოცურად? ბერა გამправებლებო. სპეციალურად არ ვიგინები, იმიტომ რომ ვიცი რომ დამბლოკავენ. ბერას სახეს თუ შეეხები, ბერა არის ტაბუირებული ტიპი. პროსტო არ გაპატიებენ, შეიძლება ბერა თქვა და უცებ დაიბლოკები რა. აგინე ყველას ყველაფერს, მაგრამ ბერას არ შეეხო. ბერა არის წმინდანი. ის ბიძინა არის უმთავრესი წმინდანი და ესა ღვთაება. თქვენ რო დრო გელით ბიჭო ისეთი ვისელი, ცოტა ხანი მოითმინეთ კიდე ცოტა ხანი.